COVID-19 პანდემიის მართვა, კაცრი შეზღუდვების პირობებში და შეზღუდვების მოხსნის შემდეგ. რას ნიშნავს ცხოვრება ახალ კორონავირუსთან ერთად? და რამდენად მზად არის სახელმწიფო მეორე ტალღის შემთხვევაში? და რისთვის უნდა ვიყოთ მზად მოქალაქეები? დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე, თავისუფალ ხედვაში. საღამომშვიდობის ეს თავისუფალი ხედვა მე გიორგი გიმროძევა, როგორც ვიცით, რამდენიმე თვე მოგვიწია პაუზის აღება პანდემიიდან გამომდინარე, თუმცა დღეიდან ბრუნდებით ეთერში და ყოველ სამშაბათს 22 საათსა და 30 წუთზე ვიქნებით თქვენთან ერთად. დღევანდელ გადაცემას ვიდრე მთავარ სტუმართან გადავიდოდით, განვიხილავთ საკონსტიტუციო დავიწყებთ საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვით და ჩვენთან ერთად ბაქარ ბერეკაშვილი იქნება, პირველი არხის ანალიტიკოსი. თუმცა ვიდრე ბაქარ საღამომშვიდობის, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ, ვიდრე ჩვენ დავიწყებთ განხილვას, მოდი ჩავთვალოთ ჩვენი ჟურნალისტი ნათია ქენქაძე მოგვიყვება თუ როგორ მიდის ეს პროცესი, ნათია საღამომშვიდობის. თუ შეგიძლია გითხრა ამ ეტაპისთვის დღეს პარლამენტში მუშაობდი, როგორ არის გადანაწილებული, რომელი პარტიები უჭერენ მხარს იმ შემოთავაზებულ ცვლილებებს და რა შეიძლება მივიღოთ, ანუ როგორ გადანაწილდება ეს ყველაფერი და ექმნება თუ არა პრობლემა საკონსტიტუციო უმრავლესობას ოპოზიციის მხარდაჭერის გარეშე, რომელიც გარკვეულ პირობებს აყენებს იმისთვის, რომ მიიღოს მონაწილეობა საკონსტიტუციო განხილვაში. თუ წინასწარი განცხადებებით ვიმსჯელებთ, შეიძლება ითქვას, რომ ამ ეტაპზე პარლამენტში ვითარება არის საკონსტიტუციო ცვლილებების სასარგებლოდ. მიუხედავად იმისა, რომ გიორგი რურუას გათავისუფლების გარეშე კენჭისყრის პროცედურაში მონაწილეობას არ აპირებს ორი ყველაზე მსხვილი საპარლამენტო პარტია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო, რომელსაც ჯამში აქვს 26 მანდატი, 7 ნაციონალურ მოძრაობას და 19 ევროპულ საქართველოს, რაც არ არის მცირე რიცხვი იმის გათვალისწინებით, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებს სჭირდება სიითი შემადგენლობის 3/4-ის მხარდაჭერა, ანუ 113 ხმა. თუმცა ამ ფონზეც შეიძლება ამ დროისთვის ითქვას, რომ ამ 113 ხმის მობილიზება მოხერხდება გამომდინარე იქიდან, რომ საპარლამენტო უმრავლესობა ქართული ოცნება თითქმის სრული შემადგენლობით უჭერს მხარს საკონსტიტუციო ცვლილებებს. გამონაკლისი არის მაჟორიტარი დეპუტატი კახაბერ ოქრიაშვილი, რომელმაც უკან განაცხადა, რომ არ მისცემს ხმას ამ კანონ პროექტს და მას აქვს უარყოფითი დამოკიდებულება. ასევე საკონსტიტუციო ცვლილებები მიიღებს 6 ხმას ფრაქციისგან დამოუკიდებელი დეპუტატები და 7 ხმას ფრაქციისგან პატრიოტთა ალიანსის სოციალ-დემოკრატები, თუმცა დამოუკიდებელ დეპუტატებს აქვთ თავიანთი პირობა, ისინი ითხოვენ, რომ არჩევნებში სავალდებულო მონაწილეობის საკითხი იყოს განხილული საკონსტიტუციო ცვლილებებზე მსჯელობის დროს. ასევე პარლამენტში არის 17 უფრაქციო დეპუტატი და მათი უმრავლესობაც მხარდაჭერას უცხადებს საკონსტიტუციო ცვლილებებს. ესენი არიან ის დეპუტატები, რომლებმაც საპარლამენტო უმრავლესობა დატოვეს სწორედ ამ ცვლილებების ჩავარდნის გამო იმავე დღეს და ასევე სხვა რამოდენიმე დამოუკიდებელი დეპუტატი, მათ შორის ეკაბესელია და შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით 118 ხმა ამ ეტაპზე არის საკონსტიტუციო ცვლილებების სასარგებლოდ და თუ პოზიციები არ შეიცვალა ბოლო დღეებში, როგორც ეს მოხდა მაგალითად გასული წლის ნოემბერში, ამ ეტაპზე პარლამენტი დიდი ალბათობით საკონსტიტუციო ცვლილებებს მიიღებს და არჩევნები უკვე ჩატარდება იმ სისტემით, რომელიც შეთანხმდა რვამაც დიპლომატიური კორპუსის ჩართულობით 120-ზე მანდატების გადანაწილების პრინციპით პროპორციული სისტემის სასარგებლოდ. დიდი მადლობა, ნათია ქენქაძე იყო. მან მოგვახსენა იმის შესახებ თუ როგორ შეიძლება იყოს გადანაწილებული ძალები. თუმცა ბაქარ, შენთან განსახილველად ჩემთვის არ არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ის დეტალები თუ რის სასარგებლოდ მოხდება რაღაც ასე შემდეგ. მოდით ეს დაუტოვოთ პოლიტიკოსებს, მათ ახსნან თუ რას მისცემენ ხმას და რას არ მისცემენ ხმას. თავარი კი საბოლოო ჯამში მაინც ის არის, რამდენად არის ეს საკონსტიტუციო ცვლილებები შინაარსთან დაკავშირებული. თუ კვლავაც ყოველ შემთხვევაში მე მიჩნდება შტაბ-ბიჭდილება, რომ გარკვეული თვალსაზრისით ჩვენ უფრო მეტი დრო დაუთმეთ ფორმაზე მუშაობას, ვიდრე შინაარსს კონსტიტუციის. კი, რა თქმა უნდა, ანუ ეს ბოლო დროს ჩამოყალიბდა ესეთი ტრადიცია, რაღაცა პრაქტიკა, რომ განსაკუთრებულ ყურადღებას ექცევა ფორმას, თუმცა ეს დამახასიათებელია უკვე თანამედროვე პოლიტიკისთვის, როცა თანამედროვე პოლიტიკაში არა მარტო ჩვენთან ძალიან ბევრ ქვეყანაში აზრი დაკარგა შინაარსზე კამათმა და ძირითადად აქცევენ ფორმას ყურადღებას. ნუ და ცხადია, ეს თავისთავად არის პროცესი, რომელიც თავისთავად არ შეიძლება იყოს მორგებული, ასე ვთქვათ, რაღაცა საერთო ჯამში რაღაცა მიზანზე, ანუ ეს არის
იდეაში პროცესი, რომელსაც რაღაცა ფორმალური მხარე აქვს, შინაარსისგან დაცლილი და შესაბამისად არის რაღაცა სახზე გვაქვს რაღაცა სტანდარტული რიტუალი, რომელიც უკვე საქართველოს ჩამოყალიბდა. ეს რიტუალი თავის მხრივ ცხადია ამნაირი ასე ვთქვათ საუბრები თუ დებატები მეორე პოლიტიკური კულტურის ნაწილია, მაგრამ როდესაც ფორმას ეცლება შინაარსი, ის უკვე კარგავს მის რაღაცა მიზანზე გასვლის ასე ვთქვათ გზაზე იკარგება უკვე ეს მთელი ეს პროცესი. მოდი ესე ვთქვათ, ერთ-ერთი თავარი მიზეზი პრინციპში, რომელიც საკონსტიტუციო ცვლილებებს თითქოს დღეს თან ახლავს, ანუ პრინციპში მხარეები, რაზეც საუბრობენ, ეს არის რეპრეზენტაბელურობა, ასე ვთქვათ, პლურალიზმი პარლამენტში, ხო? თუ გავითვალისწინებთ ამ თვალსაზრისით იმ პარტიულ სისტემას, რომელი პარტიული სისტემა ჩამოყალიბდა ჩვენთან დამოუკიდებლობის მოპოვებიდან ვიდრე დღემდე, რამდენად რეალურად მოხერხებადი, რამდენად რეალურად შესაძლებელია პლურალიზმის მიღება იმ პარლამენტში, როგორიცაც არ უნდა იყოს დაკომპლექტებული. აი თუნდაც რომ ყოფილიყო იმ პროპორციული სისტემით, რომელიც ნოემბერში ჩავარდა, ან თუნდაც იმ პროპორციული სასარგებლოდ გადადგმული ნაბიჯით, რომელიც დღეს არის მიღწეული და რომელიც შემოთავაზებულია. ერთ-ერთ უმთავრეს პრობლემას თელ ამ პროცესში წარმოადგენს ზუსტად ის, რომ აქ საუბრობენ იმაზე, რომ ასეთი ტიპის თქვათ ასეთი ტიპის საკონსტიტუციო რომელთანაც ახლა ჩვენ საქმე გვაქვს, ხო, თითქოს ხელს შეუწყოს მაღალ პოლიტიკურ რეპრეზენტაციას, ან ზოგადად საუბარია პოლიტიკურ ცხოვრებაში იმაზე, რომ მთელი საკონსტიტუციო პროცესი იმაზე უნდა იყოს მორგებული, რომ ესე იგი პარლამენტი იყოს მრავალფეროვანი. ხო, ამას მხოლოდ აზრი მაშინ აქვს, როდესაც იდეათა მრავალფეროვნება არის სოციალურ და კულტურულ და ასე ვთქვათ პოლიტიკურ ცხოვრებაში. საქართველოში ეს პრობლემა დგას ბოლო 30 წლის განმავლობაში, რომ პარტიები არ განსხვავდებიან ერთმანეთსგან, მათ შორის არ არის კულტურული, მორალური, ეკონომიკური, პოლიტიკური ფილოსოფიის საკითხებზე. კამათი ყველა ერთნაირია, შესაბამისად რჩება შთაბეჭდილება კიდევ ერთხელ, რომ ესე იგი ეს ყველაფერი არის ასე ვთქვათ კონცენტრირებული რაღაცა შეიქმნას რაღაცა ფორმის ასე ვთქვათ ერთგვარი სტანდარტი, რომელსაც დაცვლის შინაარსიდან, იმიტომ რომ ესე იგი ვიმეორებ ესე იგი ნებისმიერი ტიპის საკონსტიტუციოს, რომელიც მიზნად ისახავს ასე ვთქვათ ფართო პოლიტიკურ რეპრეზენტაციას პარლამენტში, საფუძვლად უნდა კონდეს ასევე რაღაცა ისტორიული გამოცდილებას, რაღაცა მოთხოვნილებაც, ხო, არსებობს სხვადასხვა პარტიები, სხვადასხვა რომლებიც წარმოადგენენ სხვა სოციალურ ფენებს, რომლებსაც აქვს თავიანთი იდეები, ღირებულებები, ლიდერები, რომლებიც ერთმანეთსგან განსხვავდებიან. ეს პრაქტიკა საქართველოში არ არის. ამიტომ ესე იგი ცხადია ეს მხოლოდ ფორმალური რიტუალად რჩება. კი ბატონო, შენ ამიტომ ახსენე. აი ზუსტად ამიტომ რას მივიღებთ მაშინ ამგვარი პარლამენტისგან, სადაც ის პლურალიზმი, რომელიც თითქოს მიზანი არის აი ამ ცვლილებების, პრინციპში ვერ იქნება მიღწეული ყველა იმ მიზეზის გამო, რომელიც ჩამოთვალე. ამ ცვლილებებიდან შეიძლება მივიღოთ ის, რომ დემოკრატიის რაღაცა ფორმალური ელემენტები შევა პარლამენტში, ის რომ იქნება წარმოდგენილი უფრო მეტი თქვათ პარტია, ვიდრე შეიძლება იყოს სხვა პარტია წარმოდგენილი, ან თქვათ პარლამენტი შეიძლება იყოს განსხვავებული თავისი ასე ვთქვათ სტრუქტურით და თავისი ასე ვთქვათ მოქმედების სტილით, მაგრამ რაღაცა მდიდარ პოლიტიკურ ცხოვრებას პარლამენტში ვერ შეიტანს ეს ასე ვთქვათ თელი ეს პროცესი, იქიდან გამომდინარე, რომ ვიმეორებ, რომ ესე იგი საქართველოში პარტიული ცხოვრება არის საკმაოდ ღარიბი, მათი დღის წესრიგები ერთმანეთსგან არ განსხვავდება, თუმცა ერთი რაღაცა უნდა დავამატო აუცილებლად, რომ მთლიანად ეს საკონსტიტუციო განხილვის პროცესი, როგორც იდეა, საერთოდ არის მიიღებული იდეას დელიბერაციული დემოკრატიის, ანუ როდესაც მოქალაქეები თავად იღებენ გადაწყვეტილებას კონკრეტული პოლიტიკური პროცესების ფორმაციაში, ეს მისასალმებელი იდეა, მაგრამ დელიბერაციული დემოკრატიის მეთოდი, ანუ როდესაც მოქალაქეები უნდა ჩართო რაღაც გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ღირებული არის და მნიშვნელოვანი არის მხოლოდ მაშინ, როდესაც გაცნობიერებული აქვს თვითონ პარტიებსაც რა უნდათ და მკაფიო შეხედულებები აქვს. აი ეს საქართველოში პარტიებს განსაკუთრებით ასე ვთქვათ იმ პარტიებს, რომლებსაც უკვე საქართველოს საზოგადოება ხედავს უამრავი ბოლო რამდენიმე დეკადაა, მათ შორის ასე ვთქვათ დიდი განსხვავებები არ არის. ბაქარ, დიდი მადლობა. ჩვენ ცხადია არაერთხელ მოგვიწევს კიდე ამ საკითხის განხილვა, რადგანაც პრინციპში ნელ-ნელა ზაფხულის მიწურულს განსაკუთრებით საარჩევნო პროცესი შევა, ასე ვთქვათ, ყველაზე ცხელ ფაზაში თავის. ჩვენ კი ახლა შევერთებით ჩვენ სტუმარს, დღევანდელი ჩვენი სტუმარია, როგორც იცით, ჯანმრთელობის დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის ხელმძღვანელი ბატონი ამირან გამყრელიძე, მე მისკენ მივემართები. ბატონო ამირან, საღამოშიდობის. გამარჯობა. დიდი მადლობა, რომ მოგბრძანდით და დაგვრთანხმდით შეხვედრაზე. დიდი სიამოვნებით ჩამოგართმევით ხელს, მაგრამ დავიცოთ თქვენს რეკომენდაციას და სამწუხაროდ ვერ ვიზავ ამას. პირველ რიგში დავიწყებ ხადია დიდი მადლობით იმისთვის, რაც ამ ხნის განმავლობაში გააკეთეთ და რასაც დღეს აკეთებთ. მე ეს მისეს უკვე ალბათ ბევრმა გითხრათ, მაგრამ მაინც ჩემი მხრიდან
გულწრფელ მადლობას გეუბნებით. ბატონო ამირან, მოდით პირველი დავიწყოთ იმ კონკრეტული მდგომარეობით, რომელიც დღეს გვაქვს, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება ხასიათდებოდეს დღევანდელი ვითარება და რა მოცემულობა გვაქვს ინფექციის გავრცელების თვალსაზრისით. გლობალურად მოგეხსენებათ, სიტუაცია ისევ დაძაბული რჩება. მატება აღინიშნება მთლიანად მთელ მსოფლიოში ყოველდღიური ახალი შემთხვევების 213 ქვეყანაშია, 6 მილიონზე მეტია უკვე შემთხვევათა რაოდენობა, ასევე გარდაცვალების მაჩვენებელში გვაქვს გლობალურად ოდნავ დაღმასვლის ტენდენცია, თუ სადღაც იყო 7%-ზე ასული სიკვდილიანობა, ეხლა 6-ზეა ჩამოსული უკვე გლობალურად, ანუ უფრო მეტი ადამიანი ჯამრთელდება და რჩება, რაც პოზიტიური ტენდენციაა. ჩვენთან ირგვლივ რეგიონში ასევე დაძაბულია სიტუაცია. ჩვენს ირგვლივ ყველა იმ მოსაზღვრე ქვეყანაში, ვისთანაც პირდაპირ საზღვარი გვაქვს ჩვენ საქართველოს, იქნება ეს რუსეთი, ეხლა რუსეთი უკვე მესამეა მსოფლიოში ამერიკის შეერთებული შტატებისა და ბრაზილიის შემდეგ თავისი გავრცელების მაჩვენებლით. ასევე სერიოზული მდგომარეობა თურქეთში, რომელიც პირველ 15 ეულში შედის, გავრცელების მაჩვენებლით ოღონ უფრო მეტი სტაბილიზაცია შეიმჩნევა თურქეთში და უკუსვლა ახალი შემთხვევების. სერიოზული მდგომარეობა სომხეთში, სადაც პროგრესირებს ეპიდემია. უკვე თითქმის 10,000 მიუახლოვდა დადასტურებულ შემთხვევათა რაოდენობა, ასევე აზერბაიჯანში სადღაც 5,000. ამავე დროს თქვათ იგივე იმ ქვეყნებში, ვისთანაც ჩვენ ტრადიციული ურთიერთობები გვაქვს, თქვათ უკრაინა, ბელორუსი, ცენტრალური აზიის ქვეყნები, ყაზახეთი, ყველგან ბევრად მეტია ვიდრე საქართველოში. საქართველოს ამ თვალსაზრისით ჩვენ რეგიონში რაღაც მაინც გამოვირჩევით, რომ ასეთ ვითვლებით დაბალი გავრცელების ქვეყნად. დღეს დილისთვის ქონდა 796, მაგრამ სანამ თქვენთან გზაში მოვდიოდი, 4 შემთხვევა დაგვემატა. ანუ 800 შემთხვევა გვაქვს შეიძლება ახლა ითქვას. COVID დადებითი რაც იყო მოყოლებული 30 იანვრიდან რაც დავიწყეთ კვლევა, ლაბორატორიული კვლევა ადამიანების, სადაც მიტანილი იყო ეჭვი. ჩვენ ვეძახით მას შესაძლო შემთხვევას და ასეთი არის ქვეყანაში მას შემდეგ 30 იანვრის შემდეგ 59,000-მდე, 58,976 შემთხვევა, რომელიც ექვემდებარებოდა კვლევას, კლინიკურს და ლაბორატორიულს და იქ ლაბორატორიულად დადასტურდა, როგორც გითხარით, 800 შემთხვევაში. ამიტომ ეს ბოლო შემთხვევები დადგენილი ცნობილი კლასტერებიდან არის თუ გვაქვს რამე ახალი სხვა შემთხვევა? ერთი გახლავთ იმ ცნობილ კლასტერიდან და უკანასკნელი კლასტერის კონტაქტია, რაც ახლა ხალხში საბურთალოს კლასტერს ეძახიან. დიახ და სამი არის ტრაილერის მძღოლი, არა საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც მოგეხსენებათ, რომ ამ პერიოდში რაც ეს შეზღუდვის ღონისძიებები იყო, არასოდეს არ შეჩერებულა სატვირთო გადაზიდვები ქვეყანაში, იმიტომ რომ ამაზე ბევრი რამეა დამოკიდებული მოგეხსენებათ. და ჩვენ ბოლო ერთი კვირაა სერიოზულად გავამძაფრეთ ტესტირება საზღვრებზე. ყველა გადმოსასვლელ საზღვარზე ხდება ტესტირება მძღოლების, სწრაფი ტესტების, ანტისხეულების და ანტიგენით, სადაც საეჭვოა ისინი გადადიან შემდეგ კარანტინში და მერე იტესტებიან ოქროს სტანდარტით PCR-ის ტესტით. და ასევე რა თქმა უნდა თერმოსკრინინგი პირველ რიგში ყველა საზღვარზე მიმდინარეობს. და დღეს სამი ასეთი მძღოლი ოღონ არა შემოსული. ამავე დროს ჩვენ გარკვეული პერიოდი მოგეხსენებათ არიან ეს ტრაილერის მძღოლები ქვეყანაში თვითიზოლაციაში ან კარანტინში და სწორედ ამ მძღოლების დაახლოებით 1500-მდე ახლა ეს ადამიანი უკვე სადღაც 400-მდე გამოვიკვლიეთ და სწორედ იქიდან იქნა დადგენილი სამი შემთხვევა. ისინი არ წარმოადგენენ სახიფათო შემთხვევებს, იმიტომ რომ ისინი კარანტინში იყვნენ. დიახ, გასაგები. ბატონო ამირან, მოდით ქვეყნის გახსნის საკითხს შევეხოთ, ესე ვთქვათ გახსნის საკითხს, რომელიც ეს ბოლო პერიოდი საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს, 8-ში კიდევ ახალი ეტაპია, შემდეგ 15-ში შიდა ტურიზმის საკითხი ემატება ამას ყველაფერს. საჯარო ტრანსპორტი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი ამ შემთხვევაში, შიდა ტურიზმი, რესტორნები, ანუ საკვები, სივრცე.
ამასთან ერთად თითქოს არის გარკვეული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მოქალაქეები არც თუ ისე კეთილსინდისიერად ბოლომდე იცავენ იმ რეკომენდაციებს, რომელი რეკომენდაციებიც სავალდებულა და ხშირ შემთხვევაში შეიძლება საკმაოდ რთულიც იყოს მუდმივად ამ პროცესში ცხოვრება, ხო? აი ერთი წამითაც არ მინდა დაუშვა ის, რომ არ უნდა გვექნა, არ უნდა გაგვეხსნა და უნდა გაგვეხანგრძლივებინა და ასე შემდეგ. დიდი ხანი ქვეყანა ამ მდგომარეობაში ვერ იქნება ცხადია, მაგრამ რა ვქნათ იმისთვის, რომ ამ გახსნამ არ შემოგვიტრიალოს და რთული მდგომარეობა არ დაგვიბრუნოს უკან. მარტივად რო გითხრათ, უნდა ვქნათ ის, რასაც რეკომენდაციებს იძლევა სახელმწიფო ჯანდაცვის სექტორი და იგივე ჩვენი ცენტრი დაავადებათა კონტროლის ცენტრი უნდა შევასრულოთ. ანუ ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული მოსახლეობის თვითშეგნებაზე. თუ რამდენად ჩვენ ვიქნებით დისციპლინირებული, მე პირველ რიგში მინდა მოსახლეობას ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამ 3 თვის განმავლობაში, იმ თმენისთვის და იმ დამყოლობისთვის, რაც ქვეყანაში იყო ამ რთულ პერიოდში გეტყოდით, ამ ასე ადვილი არ არის საგანგებო ვითარებაში ცხოვრება, კარანტინის პერიოდში ცხოვრება, ზოგან კაცრი კარანტინი რამოდენიმე ვთქვათ რეგიონში და მუნიციპალიტეტში რაც ქონდა, ამავე დროს კომენდანტის საათი, მაშინ როცა დაკეტილია თან ყველაფერი ქვეყანაში, ეს არ არის არც ფიზიკურად ადვილი და არც სხვათა შორის ფსიქოლოგიურად და ეს მეორე პრობლემა ხდება ზოგადად პოსტკორონა ეპოქაში ფსიქოლოგიური პრობლემები რაც წარმოიშვა დღეს სწორედ წამოვიდოდი თქვენთან დიდი ხნის დიალოგი მქონდა ერთ-ერთ არ დავასახელებ ყველაზე ცნობილ ექიმთან საქართველოში, ოღონდ სწორედ იმ პროფილის, ვინც ამ ფსიქოემოციურ სფეროზე მუშაობს და დიდი ხანი ჩვენ სწორედ გქონდა დისკუსია თუ რა შეიძლება რა გზებზე ისაუბრეთ ამ შემთხვევაში. დიახ, ვისაუბრეთ, რომ ერთ-ერთ მთავარ პრობლემად პოსტკორონა ეპოქაში სწორედ ადამიანთა შორის ურთიერთობა, სოციალური ურთიერთობა და ქცევითი ურთიერთობების პრობლემა შეიძლება დადგეს. და ამას სერიოზული ანალიტიკური მუშაობა ჭირდება, რომ ძალიან ბევრი პრევენციული ღონისძიებები ჩვენ დაგვჭირდება იგივე მენტალური ჯანმრთელობის თვალსაზრისით. ჩვენ მარტო ჩვენ კი არა, იქ სადაც ძალიან ბევრი შემთხვევები ჰქონდათ, იცით, სუიციდის სუიციდის მომატებას ჰქონდა ადგილი განსაკუთრებით საკარანტინო სივრცეებში, იგივე თეორიგ ვთქვათ ფსიქოლოგიურ და ნევროლოგიურ დარღვევებს და მენტალურ დარღვევებს, ეს მთელი დიდი პრობლემაა. ისევე როგორც ბევრი ასპექტი პოსტკორონა ეპოქაში საჭიროებს სერიოზულ ანალიზს, იგივე იცით რომ ეკონომიურ დეპრესიაში შედის სამყარო, ეს დაახლოებით ადარებენ 20-30 წლების დასაწყისის ეკონომიურ დეპრესიას, რომელიც სწორედ ერთ-ერთი შემდგომი პერიოდი იყო ყველაზე დიდი პანდემიის, ხო, ის პანკას რასაც ეძახიან. იმან გარკვეული როლი ითამაშა შემდგომ ამ დიდ დეპრესიაში, ან იგივე მეორე მსოფლიო ომის შემდგომი ეკონომიური დეპრესია, კიდევ ბევრი სხვა რამე. ისე რომ თქვენ ეკონომიკური საკითხი ახსენეთ და მოდით მაშინ კითხავთ ზუსტად ამ მიმართულებითაც. დღეს ხშირად არის ეს საუბარი, რომ მაგალითად ახალი რეკომენდაციაც იყო, რომ ამ განხსნასთან ერთად ორგანიზაციებმა, რომელსაც ამის შესაძლებლობა აქვს, მაგალითად დისტანციური შრომის პრინციპები და შეინარჩუნონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ჩვენი ეკონომიკური სტრუქტურა ნაკლებად არის ამაზე მოწყობილი. ანუ ჩვენი ეკონომიკური სტრუქტურა უფრო იმ ტიპის სერვისებზე არის დაფუძნებული, განსაკუთრებით იმ ტურიზმის გათვალისწინებით, რომელიც უშუალო კონტაქტებთან აქვს, რომელსაც უშუალო კონტაქტებზე აქვს აქცენტირება და საკმაოდ რთული იქნება მაგალითად იქ იგივე ესეთი დისტანციური შრომის, ან თქვათ დისტანციების შეენარჩუნება, ან მუდმივი კონტროლი მაგალითად ტურისტების და ასე შემდეგ. რა უნდა ვქნათ ამ შემთხვევაში? ალბათ მოხდება მოგესალმებათ დღეს მოქნილობა საზოგადოების მეტია, იმიტომ რომ ტექნოლოგიები ისეა განვითარებული, რომ ალბათ ადაპტირება, მე დარწმუნებული ვარ, რომ სწრაფი ადაპტირება მოხდება. ახლა იგივე თქვენ კარგად იცით, რომ წარმატებულ და ძალიან მაღალ განვითარებულ განსაკუთრებით საინფორმაციო ტექნოლოგიებით ქვეყნებში, როგორც არის სამხრეთ კორეა, როგორც არის თქვათ გერმანია, როგორც არის სინგაპური, მაგალითად ან ჰონკონგი, ეს აპლიკაციების მთელი სისტემები შეიქმნა, იგივე ინფიცირებულ ადამიანთა თქვათ მიდევნების, ასე ვთქვათ, რასაც ჩვენ ეპიდემიოლოგიურ და კონტაქტების კვლევებს ვეძახით. ჩვენც აგვაქვს რაღაც ახლა მსგავსი, რომელიც საქართველოშიც არის, მაგრამ რა თქმა უნდა, იმ ქვეყნებში ეს მეტად დახვეწილია და მეტად ვთქვათ გამოყენებადი, სადაც მეტი კულტურა იყო
თქვა ამ IT ტექნოლოგიების გამოყენების. ძალაუნებურად ჩვენ ამას ავეწყობით და ძალაუნებურად თქვა ამას მივეჩვევით და ვადაპტირდებით. სხვანაირად არ იქნება. იგივე ეხლა რო დაიწყო თქვა დისტანციური სწავლებები, იგივე თქვენი არხი ძალიან კარგია, ხანდახან როდნავ დრო თუ მაქვს მეორე იმ არხს უყურებს, მე ბავშვებს როცა გაკვეთ ტელესკოლა როა, ხო? ნუ ძალიან კარგია ესა. რა თქმა უნდა, არ არის ის მაინც რაცა პირდაპირია, მაგრამ თანდათან ესიც განვითარდება. ჩვენ მეტად ვიქნებით ორიენტირებული. ახლა უზარმაზარი კონგრესები დღეს მე ორ დიდ კონფერენციაში ვიყავი საერთაშორისოში ჩართული დისტანციურად და ვიღებდი მონაწილეობას, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა თქვა იქ წასვლა, სადაც ეს კონფერენცია უნდა ჩატარებულიყო. უზარმაზარი კონგრესები, რომელზეც 10-20,000 ადამიანი იკრიბება, მსოფლიო, ევროპის კონგრესები დღეს დისტანციურად ტარდება და მიმდინარეობს. და ეს ფორმები შემუშავდა უკვე მრგვალი მაგიდების, დისკუსიების, სექციური მუშაობის, ბევრი რამის. ამიტომ ეს ნახავთ თანდათან უფრო, იმიტომ რომ კორონავირუსმა, ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვა, გახსნა ეს სეზონი, გამიგეთ, ამ ტიპის თანაცხოვრების. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით კორონავირუსის შემდეგ 21 საუკუნის ძალიან ბევრი გამოწვევა შეიძლება იყოს 21 საუკუნეში. ერთ-ერთი ყველაზე მე რამოდენიმეჯერ ვთქვი ეს ეთერში, რომ 21 საუკუნეში საზოგადოების განვითარების თავარი, ასე ვთქვათ, ლოკომოტივი იქნება სიცოცხლის მეცნიერებები. თუ ვთქვათ, წინა ეპოქაში ჩვენ ახლა გქონდა ინტერნეტი, ვთქვათ, ბოლო 30 წლის, მანამდე იყო, ვთქვათ, ატომი, იმის წინ ქიმია, იმის წინ ორთქლის მანქანა და ასე შემდეგ. დღეს ნახავთ თქვენ 21 საუკუნეში თავარი მიღწევები იქნება ერთის მხრივ სიცოცხლის მეცნიერებებში და მეორეს მხრივ თავარ პრობლემებში შეგვიქმნის ეს დარგები. იმიტომ რომ კლიმატის ცვლილება, გლობალური დათბობა არის პირველი ერთ-ერთი მთავარი მსოფლიო მოქალაქეების მობილობა, ის გადატანის. დიახ. იმიტომ რომ თქვათ თუ ადრე ინფექციების გავრცელება სჭირდებოდა თვეები, რომ ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში გავრცელებულ, დღეს ეს საათებში ხდება, ვთქვათ, თვითმფრინავის ან კიდევ სხვა გადაადგილების საშუალებებით, ხო? ამიტომ გარდა მაგისა, რა ამას ჩვენ ვეძახით ახლად წარმოშობილი ინფექციებს, რომელიც ყოველთვის შეიძლება. გასაგებია, რომ ესეა მოწყობილი, რომ ბუნება, რომ ასეთი დიდი პანდემიები მაინც ყოველწლიურად არ იქნება. ეს ხდება საუკუნეში 2-ჯერ, 3-ჯერ, შეიძლება 4-ჯერ მოხდეს ასეთი დიდი პანდემია, რომელიც დიდი გამოცდის წინაშე აყენებს. ახლა ერთის მხრივ ვთქვათ, რა თქმა უნდა, თითოეული სიკვდილი ტრაგედიაა, მაგრამ ამ პანდემიის დროს ახლა ჯერჯერობით სადღაც 400,000-მდე ადამიანია დაღუპული. ვთქვათ, თუ შეადარებთ ახლა თქვენ წელიწადში 58 მილიონი ადამიანი გვხვდება მსოფლიოში და აქედან ყველაზე მეტი გულსის ზარდვა დაავადებები გვხვდება, ხო? ან ონკოლოგიური, ვთქვათ, ყველაზე ადამიანისთვის აღსაქმელად 8-9 მილიონი ადამიანი იმაში რა ვქვა ყოველწლიურად. არაფერი არ არის იმასთან შედარებით, ვთქვათ, თუ მარტო ციფრებს აიღებთ, მაგრამ კორონამ შეაზანზარა, ხო? დედამიწა, სამყარო შეაზანზარა. საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო თავისთავად ჯანდაცვის სისტემებისთვის ეს, როგორც გამოწვევა პანდემია, კორონავირუსი. მოდით ქვეყნის გახსნაზე ცოტა გავაგზავნოთ, შემდეგ მინდა ბოლოსკენ ჯანდაცვის სისტემას დაუბრუნდეთ. მეორე მნიშვნელოვანი ეტაპი, ანუ ახალი ეტაპი ეს იქნება ქვეყნის გახსნა უკვე გარე ვიზიტორებისთვის, ხო, 1 ივლისიდან. პირველ ეტაპზე ეს არის გარკვეული ქვეყნები, ანუ ყველასთვის არ ვიხსნებით, ასე რომ ვთქვა. ეგრეთ წოდებული მწვანე ქვეყნები. ეგრეთ წოდებული მწვანე ქვეყნები, კი ბატონო. შესაბამისად ეს სიმწვანე იყო განსაზღვრელი იმისა, რომ გავხსნილიყავით მათ მიმართ, მაგრამ შემდგომი ეტაპები როგორ იქნება, ანუ ვისთვის გავიხსნებით, რა კრიტერიუმებით ვიმსჯელებთ იმ ქვეყნებისთვის, რომელთაც იქნება გახსნილი ჩვენთან შემოსვლა, იმიტომ რომ ჩვენი ძირითადი მომხმარებელი, ასე ვთქვა, ჩვენი ტურიზმის სფეროს ძირითადი მომხმარებელი, აი ჩვენი რეგიონის ქვეყნებია, რომლებშიც საკმაოდ რთული ვითარება ინფექციური თვალსაზრისით, ხო? ხო, ამ ეტაპზე ალბათ დღევანდელ ეტაპზე და არ ვიცით ახლა ივნისის განმავლობაში როგორი იქნება ეპიდსიტუაცია იმ ქვეყნებში, რომელსაც თქვენ გულისხმობთ, ანუ ჩვენი მოსაზღვრე ქვეყნები, ხო? ალბათ დღეს ამაზე ლაპარაკი არ შეიძლება, იმიტომ რომ იმიტომ თქვენ კრიტერიუმები რა იქნება გახსნის? გახსნის კრიტერიუმი რამოდენიმე ერთობლიობაში იქნება იქ. ვთქვათ, 100,000 მოსახლეზე ახალ შემთხვევათა რაოდენობა, შემდგომ იქნება ტესტირებების რაოდენობა, ანუ რა ფართოდ ხდება იქ მოსახლეობის გამოკვლევა და რამდენი ახალი შემთხვევა როგორ ვლინდება. შემდგომ
ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რომ შემოსulis წინ ადამიანი როგორ იქნება სამედიცინო თვალსაზრისით გამოკვლეული. ანუ სხვადასხვა ქვეყნები სხვადასხვა კრიტერიუმებს ადგენენ. ამაზე ტურიზმის საერთაშორისო ორგანიზაციაც მუშაობს, მაგრამ ეს მაინც ინდივიდუალურად ქვეყნებზეა დამოკიდებული თუ მე რას დაუწესებთ ჩვენ მაგალითად შემოსვლისას. ანუ ყველა ქვეყნიდან შემოსვლისას სხვადასხვანაირ კონტროლის მექანიზმი. თურქეთს რას დაუწესებთ? ან პირიქით ის რას დაგვიწესებს. ახლა მაგალითად თურქეთს დაწესებული აქვს მან უკვე სამედიცინო ტურიზმი გახსნა და უკვე რამოდენიმე შემთხვევა ქონდა ჩვენ, როდესაც ქართველი ავადმყოფი სარფის რადგან ფრენა არ არის, სარფის საბაჟოს საშუალებით გადადიოდა თურქეთში. ან ჩვენი მეზღვაურები მიდიოდნენ სხვადასხვა თქვათ ქვეყნებში, ხო? იმ ქვეყნებში დაწესებულია უკვე რომ ბოლო 48 ან 72 საათში უნდა იყოს ტესტირება ამ COVID-ზე გაკეთებული PCR ტექნოლოგიით და ეს უკვე აკრედიტირებულ ლაბორატორიებში და ამიტომ საკუთარ ქვეყანაში უნდა იყოს საკუთარ ქვეყანაში და არ არის გამორიცხული რომ ჩასულისას კიდევ თქვენ კიდევ შეგამოწმონ. ეს გააჩნია კიდევ ერთხელ ქვეყნებს, აი მაგალითად ახლა საბერძნეთი აწესებს გარკვეულ რეგულაციებს, რომელიც ჩასულისას აკეთებს ამ ტესტებს. სხვადასხვა ქვეყნებს ჩვენ რას ვაპირებთ ტესტირებას ამაზე მიმდინარეობს ახლა მე რო ვთქვა ღია ეთერში და შეიძლება ის არ იყოს მე მიმდინარეობს ახლა მსჯელობა და ტურიზმის ანუ პრინციპში არც ის არის გადაწყვეტილი იქნება თუ არა და ეს ჩვენ 15-ში იცით იხსნება შიდა ტურიზმი ამისთვის გეტყვით რასაც ვაკეთებთ რომ ჩვენ ეგრეთ წოდებულ სეროპრევალენტობის ანუ გავრცელების კვლევებს მიუხედავად იმისა რომ ახლა ჩვენ დაბალი პრევალენტობის გავრცელების ქვეყანა ვართ სხვადასხვა რეგიონებს ვიკვლევთ ახლა გამოვიკვლევთ ყველაზე დაზიანებული მაგალითად ბოლნისის მუნიციპალიტეტში გავრცელება ვნახეთ და შევადარეთ თელავის მუნიციპალიტეტს კახეთში ზოგადად არ აგვაქვს ინფექცია და როგორი იყო ეს. ახლა ვაპირებთ ტურისტული ზონების გამოკვლევას ამ თვალსაზრისით, სადმე ხომ არ არის კიდევ თქვათ ასეთი მერე ზოგიერთ რეგიონში ვაპირებთ უფრო ფართო კვლევების ჩატარებას, მაგრამ რაც შეეხება კრიტერიუმებს, ეს კრიტერიუმები ალბათ ჩვენ უკვე ივნისის შუა რიცხვებისთვის 20-ისთვის, რადგან 1 ივლისიდან დაანონსებულია, რომ უნდა გარე ტურიზმიც გაიხსნას, უკვე ჩვენ უნდა გქონდეს იმ ქვეყნებთან, ალბათ ეს არის ბალტიისპირეთის ქვეყნები, ეს არის ბალკანეთის ქვეყნები, ხომ? რამოდენიმე ჩეხეთზეა საუბარი, იცით, ისრაელზეა საუბარი, ამ ქვეყნებთან ორმხრივი, ვთქვათ, ორმხრივი ხელშეკრულებები, რომ ჩვენ რას ვთხოვთ, ისინი რას ვთხოვენ ჩვენ. გასაგებია. მოდით გადავიდეთ გარკვეული თვალსაზრისით მეორე ტალღაზე, ხომ? ანუ რამდენად დიდია საფრთხე იმისა, რომ შემოდგომაზე ჩვენ ისე ვიხილოთ კორონავირუსი შემოbrunებული და თუ ასეა რა მასშტაბით შეიძლება მის დაბრუნებაზე დღეს საუბარი იმ მოცემულობით იმ ინფორმაციით რაც გვაქვს. ნუ რა თქმა უნდა ამაზე რამოდენიმე შეხედულება საფრთხე პირდაპირ გეტყვით რომ არის რა თქმა უნდა. ამის მაგალითია ის რაც ახლა სამხრეთ ნახევარსფეროში ხდება. სამხრეთ ამერიკაში იცით ახლა ბრაზილიაში რა ხდება, პერუშია სერიოზული მატება, ჩილეშია სერიოზული მატება, სადაც ნუ სამთა ქვეყნებში საუბრობენ რომ გარკვეული შემოbrunებები არის იქ ამ გახსნასთან ერთად ყველა ქვეყანაში იყო მცირე ესეთი ნახტომი ხოლმე. იგივე გერმანიას ჰქონდა მცირე ნახტომი, ვინც თქვათ შემსუბუქების პოლიტიკა დაიწყო და უამისოდ არ შეიძლება ახლა ამდენი ხნის განმავლობაში ჩაკეტილად ვერ ამყოფებს საზოგადოებას, ხო? ამიტომ დღეს მთავარია ბალანსი უნდა იქნეს დაჭერილი. ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ეკონომიკას უნდა მიცე განვითარების საშუალება, ისე ქვეყანა ვერ განვითარდება, ადამიანებს ცხოვრება უნდათ, შემოსავალი უნდათ, სმა გვინდა, ჭამა გვინდა და ასე შემდეგ და მეორეს მხრივ დიდი პასუხისმგებლობაა ჯანდაცვის უკვე. რაც შეიძლება სწრაფად იდენტიფიცირება თუ სადმე ჩნდება ინფექცია, იმის იზოლირება, იმის კონტაქტების სწრაფად გამოკვლევა და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ჩაქრობა იმ კერის. და რა თქმა უნდა, ადამიანის ვინც ინფიცირებულია, მკურნალობა გადაყვანა და რაც შეიძლება ადრეულ ეტაპზე მისი მკურნალობა მოგეხსენებათ, გამოსავალი უხშირეს შემთხვევაში კარგია. ერთადერთი ვთქვათ, მაგრამ ეხლა აქაც იცვლება ბევრი უკვე შეხედულობები, როცა უკვე დიდი მასალა დაგროვდა, თურმე ესეთი მარტივი არ არის, როცა ჩვენ პირველი ვთქვათ ჩინეთს ვაანალიზებდით, იქ იყო რომ ვთქვათ 80%-ში მსუბუქად მიდის, თავისით რჩება და 20%-ია მარტო საშუალო
საშუალო მძიმე და მე სადღაც 5% კრიტიკული მდგომარეობები, თქვა 4%. ეს პროცენტები თანდათან იცვლება და როცა ვამბობდით, რომ მარტო რესპირაციულ ტრაქტს აზიანებს და მარტო თქვა სასუნთქზებს, თვალთ ესე არ ყოფილა. სისხლის მიმოქცევის სისტემას, შედეგების სისტემას სერიოზულად, გულსიძარღვთა სისტემაზე მოქმედებს. ამიტომ ჯერ კიდევ არ ვიცით, ხო ახალია, სულ 5 თვის არის ეს ვირუსი, არა? ისტორია. ჩვენ არ ვიცით მისი ვთქვათ შორეული შედეგები როგორია, ვინც ეს გადაიტანა და ასე შემდეგ. ამიტომ ამ ხრივ და რაც შეეხება მეორე ტალღას, იქნება თუ არ იქნება, მე ეს რამოდენიმეჯერ განვაცხადე, ჩვენ აუცილებლად უნდა ვემზადოთ და ეს 4 თვე ქვეყანა და ქვეყნებმა და მათ შორის ჩვენ უნდა გამოვიყენებთ სერიოზულად, რომ უფრო მომზადებული შევხვდეთ თუ იქნა ეს მეორე ტალღა. და ამის მოწოდება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის 3 მთავარი სტრატეგიული პრიორიტეტი არსებობს 5 წლიან გეგმაში. პირველია უნივერსალური ხელმისაწვდომობა მოსახლეობისა ჯანმრთელობის სერვისებისადმი, იმიტომ რომ სიცოცხლის და ჯანმრთელობის უფლება უპირველესი უფლება ადამიანის და უნდა იყოს თანაბარი ხელმისაწვდომობა ყველასთვის, მდიდარი, ღარიბი და ასე შემდეგ. და მეორე გახდა სწორედ პრიორიტეტი ეგრეთ წოდებული გადაუდებელი მზადყოფნა საზოგადოებრივი ჯანმრთელობის საფრთხეებისადმი. და ეს კორონავირუსი არის სწორედ საზოგადოებრივი ჯანმრთელობის საფრთხე. მესამეა უკვე კლიმატის ცვლილება და იმის ზემოქმედება ადამიანის ჯანმრთელობაზე. ანუ 21 საუკუნეში ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, წამყვანი. რომ საზოგადოება ყოველთვის მზად უნდა იყოს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის საფრთხეებისადმი. და ეს მზადყოფნა, ხომ ხედავთ ახლა რომ ჩვენ ერთის მხრივ უძლიერესი ჯანდაცვის სისტემის ქვეყნები, ხო? ჩამოთვალოთ, რომელიც გნებავთ, სადაც ახლა ძლიერი ეპიდემია მიდის და როგორი უძულური აღმოჩნდნენ, უცბად ასეთი დარტყმისადმი, ხო? ბატონ ამირან, თქვენ ეს მზაობა ახსენეთ, ჯერჯერობით არ გამოქვეყნებულა და არ მომხდარა ამის პრეზენტირება მთავრობის მხრიდან სამთავრობო გეგმისა ჯანდაცვის ნაწილში, თუმცა იყო ეკონომიკის ნაწილში, სოფლის მეურნეობის ნაწილში, ტურიზმის გახსნასთან მიმართებად და ასე შემდეგ. იმ ნაწილებში, რომელზეც ეხა ამ წუთას რომელიც ჩამოვთვალე, შეიძლება მე გამომრჩა, მაგრამ თითქოს არ არის საუბარი იმაზე, რომ შეიძლება არსებობდეს მეორე ტალღა და ჩვენ შეიძლება მოგვიწიოს ამასთან კიდე გამკლავება. იმ გეგმებთან მიმართებაში. მიმდინარეობს ამაზე მუშაობა, რომ თქვათ შემოდგომაზე ისევ ეგრეთ წოდებული ამ კლიშეს ვიხმარ ლოკდაუნი თუ დახურვა ქვეყნის არ დაგჭირდეს თუ როგორც რაღაც უფრო მსუბუქად გადავიაროთ, რაც არ უნდა ტალღა შემოტრიალდეს და ასე შემდეგ. რა ხდება? ამ შემთხვევაში თუ იცით, რადგან აი ამ საბჭოს წევრი ხართ, ეკონომიკური აქტივობის თვალსაზრისით შესაძლებელია თუ არა მივიღოთ იმ ტიპის გაჩერება, თუნდაც იმ ტიპის გაჩერება, რომელიც ქონდა, იმიტომ რომ ხომ გესმით, ესეთი გაჩერება ჩვენი ქვეყნისთვის საკმაოდ მძიმე იქნება ეკონომიკური თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, მიმდინარეობს, მოგესალმებათ იმ საკოორდინაციო საბჭოს ფარგლებში, რომელსაც პრემიერი ხელმძღვანელობს, თავიდანვე 4 მთავარი მიმართულება იყო. ერთი პირველი ადამიანების ჯანმრთელობა, ეკონომიკა, შემდეგ საზოგადოებრივი წესრიგი და ასეთი რამოდენიმე ასეთი მიმართულება და მარაგების შექმნა. ამიტომ, რა თქმა უნდა, გუშინაც მინისტრთან, ქალბატონ ეკასთან დიდი სხდომა იყო, სადაც ჩვენ ვიმსჯელეთ ამ 3 თვის განმავლობაში, თქვათ 4 თვის განმავლობაში სექტემბრის ჩათვლით, თქვათ რა უნდა განხორციელდეს ქვეყანაში ჯანდაცვის სისტემის უკეთ მზადყოფნასთან დაკავშირებით. თქვათ პირველადი ჯანდაცვა ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, ხო? პირველად ჯანდაცვის ექიმები, ანუ ოჯახის ექიმები, სოფლის ექიმები, მათი კიდევ მეტი მუდმივი გადამზადების რეჟიმი, მათთვის კარგად სწავლება კიდევ კოვიდი რა არის და ზოგადად ინფექციები, იმიტომ რომ აქ ყველაფერი რაც კოვიდთან არის დაკავშირებული, იგივე გრიპის დროს ბევრად გამოგვადგება, იგივე ბევრი დაავადების დროს გამოგვადგება. ამიტომ აქ აი ეს ზაფხული ამ თვალსაზრისით უნდა იქნეს გამოყენებული. მე მარაგების უწყვეტობა, რომ მარაგებში წყვეტა არ იყოს. მე ადამიანებმა ერთ-ერთი მთავარი ეგრეთ წოდებული ინფექციის კონტროლის მექანიზმების უკეთესად შექმნა ჰოსპიტალებსა და პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებში. იცით, ჩვენ დაახლოებით 13%-მდე სამედიცინო პერსონალი დაგვიზიანდა, ანუ დაინფიცირდა. ეს არ არის თქვათ დიდი, თქვათ ევროპაში იყო 20-21%-იც დაინფიცირების და მოგესალმებათ ეს ხალხი პირველ იმაზეა, ხო, ხაზზე.
და ხდება და მათ შორის სამწუხაროდ გარდაცვალებაც ხდება სამედიცინო პერსონალის. იყო ეს თქვათ რამოდენიმე ასეული შემთხვევა იტალიაში, სხვა ქვეყნებში და ასე შემდეგ. ხო, ჩვენს გქონდა სამწუხაროდ ერთი თქვათ საშუალო სამედიცინო პერსონალის გარდაცვალების შემთხვევა. ამიტომ ეს ინფექციის კონტროლია გახლავთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და პრევენცია, ანუ ინფექციის, შიდა ინფექციის, ნოზოკომიურ ინფექციებს ვეძახით ჩვენ სამედიცინო ენაზე ამას, მისი გავრცელება. ამიტომ მუდმივი გადამზადება, მუდმივი სწავლება ამ პერიოდში გახლავთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. მე მატერიალურ-ტექნიკური ეს ხო საზოგადოებას სჭირდება. რა თქმა უნდა. მაგალითად იმ წარმოებებსაც, იმ ბიზნესს, ჩვეულებრივ მოქალაქეებს. რა თქმა უნდა და აი სწორედ მე როცა ყოველ ჩემ გამოსვლას მადლობით ვიწყებ საზოგადოების მიმართ ეს გახლავთ, რომ აი საზოგადოებაში დამყოლობა და ეს ხო იცით ზოგი ჭირი მარგებელიაო გვაქვს ჩვენ ეს გამოთქმა რა რომ ამ ჭირმა სერიოზული სოლიდარობა ხომ გამოიწვია ქვეყანაში როგორი ურთიერთგვერდში დგომა იყო ნახეთ როგორ იცავენ ახლა ვთქვათ იგივე როცა სანამ ეს ლოკდაუნი იყო იმ სასურსათო მაღაზიებში რომ შეხვიდოდით იწვებოდა ხო წესრიგი ანუ ჩვენ ყოფილვართ კანონმორჩილი ხალხი აი ახლა ეს შაბათკვირა არ მომეწონა ძალიან რომ გავიარე ხო არ მომეწონა რომ გავიარე რამოდენიმე პარკში ვიყავი და უკვე ხალხმა უსმათ თვითონ იფეთქა ამან გასაგებია ცხელა ზაფხული მოვიდა და ყველას უნდა მაგრამ უნდა დავიცვათ ეს რეკომენდაციები საზოგადოებრივი თქვენთან რომ შემოვედი მე პირბადით შემოვედი თქვენს ახლა ჩვენ 2.5 მეტრში ვართ და ახლა არ გვჭირდება კი ბატონო მაგრამ რო გავალ მე ისევ გავიკეთებ იმიტომ კიდე წასასვლელი ვარ შეხვედრაზე და როცა ვართ რამოდენიმე ადამიანი ერთად პირბადე უნდა გახდეს ჩვენი ცხოვრების ატრიბუტი გარკვეული პერიოდის განმავლობაში მეტროში რო ჩავალთ საზოგადოებრივ ტრანსპორტში რო ავალთ სამარშრუტო ტაქსებში რო ჩავჯდებით ტაქსში რო ჩაბრძანდებით აუცილებელია ჩვენ ახლა გამოვაქვეყნეთ ეს ჩვენი არ არის ეს თქვათ ეს არის ბევრი კვლევა ამაზე თუ როგორ იცავს პირბადე სერიოზულად იცავს თუ მე ინფიცირებული ვარ თქვათ და ერთად ვზივართ ჩვენ და ორივეს გვიკეთია ჩვენ პირბადე მაშინ 95%-იანი გარანტია გვაქვს რომ არ გადაგვედება მაღალია მაგრამ თუ მარტო მე მიკეთია ინფიცირებულს მაშინ ნაკლებია ეს გარანტია ან მარტო თქვენ თუ გიკეთიათ ამიტომ ამ ხრივ აი ეს თავყრილობები იმიტომ უნდა აიკრძალოს დიდი და ასე შემდეგ ეს ყველაფერს უნდა დროებით შევეგუოთ რომ ამ ტიპის ანუ თანაცხოვრება რაც თქვით კორონავირუსთან ერთად ამას უნდა მივეჭვიოთ. თქვენ ზაფხული ახსენეთ და რამე გამოვლინდა უკვე გარკვეული ქცევა დაავადებისა სითბოს მატებასთან ერთად რამე ნიშნები არსებობს? ნუ ზოგადად ეს რესპირაციულ ვირუსებს და ეს დიდი ჯგუფია ვირუსები, სადაც ეს კორონავირუსი შედის, ეს ახასიათებს. თვითონ კორონავირუსი? თვითონ ამ კორონავირუსის გარდა ხო კიდე არის ბევრი კორონავირუსი, რომელიც ჩვენ გქონდა ხოლმე თქვენ ახლა და მე გადაგვიტანია კორონავირუსები ოღონ სხვა არა ეს COVID-19 სხვა კორონავირუსები შემოდგომაზე სურდოს სახით მსუბუქი სურდოს სახით რომელსაც 4 ტიპის კორონავირუსი იწვევს კიდე არის მძიმე რომელიც არ ყოფილა საქართველოში ის ორი მძიმე კორონავირუსი მერსი და სერსი დიახ მერსი და სარსი და მაგრამ ეს კორონავირუსი და ამიტომ არის შეხედულება რომ ეს კორონავირუსი ალბათ სითბოში მეტად სუსტდება და ვირულენტობა მისი შემცირდება. დარწმუნებული ვარ თუ მეორე ტალღა იქნა ის უნდა იყოს შედარებით უფრო რბილი ვიდრე იყო ეს გაზაფხულის სამთარ გაზაფხულის ტალღა და ერთ-ერთი შეხედულებაა რომ ის იქცევა მუდმივად ცირკულირებად ვირუსად რესპირაციულ ვირუსად უფრო რთულად ვიდრე გრიპი და ამიტომ არის ამდენი ვთქვათ ახლა ინვესტირება ვაქცინის შექმნაში რომ თუ საკითხი უნდა გადაწყვიტოს რადიკალურად სწორედ პრევენციულმა ვაქცინაციამ. ბატონო ამირან ამიტომ კითხოთ ისეთ წეგან ახსენეთ რომ ეს პერიოდი ეს სამთვიანი პერიოდი როგორ განვლეთ ახ შემდეგ 4 თვე არის მოსამზადებელი პერიოდი და ასე შემდეგ ხო? მართლა რა აჩვენა ამ სამ თვემ ჩვენი ჯანდაცვის სისტემასთან დაკავშირებით? რა ტიპის ხარვეზები, რა ტიპის სიძლიერეები გვაქვს? რამდენად ის ყველა ის ზომა რომელიც გარკვეული თვალსაზრისით იყო მიღებული საქართველოს ხელისუფლების მიერ თქვენი რეკომენდაციებით და საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციებით იყო გარკვეული თვალსაზრისით იქითკენ მიმართული ჯანდაცვის სისტემა არ გადატვირთულიყო და არ ყოფილიყო მისთვის ეს მძიმე ტვირთი ხო ასე ვთქვათ ხო აქედან გამომდინარე რა პრობლემები რა ძირითადი პრობლემებია ჯანდაცვის სისტემაში ისეთი რომელიც ითხოვს ჩვენგან სხვა ტიპის ქცევას და რა არის შესაძლებელია 4 თვის განმავლობაში რომ გამოსწორდეს.
რა დასკვნებამდე მიხვედით, მოკლედ ესე რომ ვთქვათ, აი ამ პირველი ვიტყოდი იმას, რომ ამჟამად თქვათ ჯანდაცვის სისტემა ხო სულ უფრო და უფრო ვითარდება ყოველწლიურად და ამ კითხვას ხშირად მე მისვავენ ხოლმე. ახლა მე თვითონ თითქმის 30 წელია ამ ორგანიზაციაში ვარ ჯანდაცვის და შედარებითი ანალიზს ხო ვაკეთებ არა. დღეს რა თქმა უნდა ჯანდაცვის სისტემა ბევრად უკეთ არის და იყო მომზადებული ვიდრე იყო თქვათ 5 წლის წინ, 10 წლის წინ, 20 წლის წინ. იგივე მე როცა მაღალ პოსტებზე მიმუშავია ჯანდაცვის სისტემაში მაშინაც. ამიტომ უფრო მობილიზირებულია, უფრო ინფრასტრუქტურა განვითარებულია, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი ჯანდაცვის სისტემა არ არის თქვათ შვედეთის ან ნორვეგიის ან გერმანიის ჯანდაცვის სისტემა. ეს უნდა ვაღიაროთ, ჩვენ იქამდე ბევრი დრო გვჭირდება. პირველი რაც ჭირდება, ჩვენ უნდა გავითავისოთ, რომ ჩვენნაირი ქვეყნის განვითარების გზა დგას ორ ძირითად ღერძზე. მოსახლეობის განათლებასა და მოსახლეობის ჯანმრთელობაზე. ეს არის ჩემი თეზა, როცა მე სტუდენტებს ან მაგისტრებს ან ლექციას უკითხავს, სულ ყოველთვის ამას ვეუბნები, რომ ჩვენ უნდა დავეყვნოთ ორ მთავარ დედაბოძს. ეს გახლავთ მოსახლეობის განათლება და მოსახლეობის ჯანმრთელობა. იმიტომ რომ ჯანმრთელი და განათლებული ადამიანი შექმნის კეთილდღეობის ქვეყანას, განავითარებს ის ეკონომიკას. იმიტომ რომ ცოდნაზე დამყარებული ეკონომიკა ეს არის ყველაზე ძლიერი ეკონომიკა დღეს. და ეს ამას აკეთებს ჯანმრთელი ადამიანი. ანუ ჩვენ ძირითადი ინვესტიციები უნდა გავაკეთოთ ჩვენ ჯერ მხოლოდ 3%-ს ხარჯავთ GDP-ზე ჯანმრთელობაზე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცოტა პატარა მაჩვენებელი ევროპაში და მსოფლიოში. მე ვამბობ სახელმწიფო დანახარჯის, ხოლო საერთო დანახარჯი საკმაოდ სერიოზული გვაქვს, 8%-ამდე გვაქვს, მაგრამ ბევრი რამე ამოდის ჩვენი ჯიბიდან. ამიტომ უნდა გაძლიერდეს პირველ რიგში. ჩვენ გონია რომ ჩვენ ბევრს ხარჯავთ ჯანდაცვაზე, არ ვხარჯავთ ბევრს. ცოტას ვხარჯავთ, მაგრამ რასაც ვხარჯავთ, ის უნდა დავხარჯოთ ძალიან ხარჯთეფექტურად. და თქვენ რა თქმა უნდა განათლებაზე ვერ კითხავთ, მაგრამ ჯანდაცვის უზრუნველყოფის თვალსაზრისით აი ამ მასშტაბით პრივატიზებული ჯანდაცვის სფერო რამდენად შეიძლება ეფექტური იყოს ამ ამოცანის გადაჭრისამ? ხო, ამაზეც ხშირად მისვავენ კითხვას. ეს შორს წაგვიყვანს ახლა თქვენ ამის დრო არ გექნებათ, სხვა დროს თუ გექნებათ, შემიძლია მე, იმიტომ რომ მე ჩემი მოსაზრებები ამასთან დაკავშირებით მქონდა, მაგრამ ახლა ამას უკან ვეღარ წაიღებთ ვერაფერს და არც არის საჭირო. იმიტომ რომ დღეს კერძო სექტორი ზოგადად მთელ მსოფლიოში ისე ვითარდება მედიცინაში, მეცნიერებაში. აი ხშირად მეცნიერების მაგალითი მომაქვს ხოლმე, რომ თუ მეცნიერებაში ყველაზე დიდი გარღვევები კეთდებოდა სახელმწიფო დაფინანსებით მომუშავე, დღეს კერძო სექტორშია 70% მეცნიერების გარღვევების. იგივე მაგალითად წარმატებული ევროპული ქვეყნები, ნიდერლანდებმა ბევრი რამის პრივატიზაცია, ის კი არა ყველაზე ორთოდოქსული ამ თვალსაზრისით პირველი სახელმწიფო სადაზღვევო სისტემების შემომტანი გერმანია, ანუ ბისმარკის მიერ ჯერ კიდევ ისაც კი კერძო სექტორს სერიოზულად ანვითარებს. მაგრამ უნდა იყოს ბალანსი ყოველთვის სახელმწიფოსა და კერძოს შორის. კერძო საშიში კი არ არის თუ სერიოზული რეგულაციები გაქვს ამისთვის. და ჩვენთან რატომღაც ეგონათ რომ კერძო ეს ნიშნავს თავისუფალ ბაზარს. არა ბატონო, ჯანმრთელობაში თავისუფალი ბაზარი არ არის. ეს არის რეგულირებადი ბაზარი. და ეს არის ეს უნდა იყოს რეგულირებადი ბაზარი, იმიტომ რომ თქვენ ადამიანის ჯანმრთელობასთან გაქვთ საქმე და არ შეიძლება ადამიანის ჯანმრთელობაზე დიდი მოგების. ეს მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ ეს არ არის თქვათ რომელიღაცა მაღაზიაში ან რომელიღაცა ფაბრიკაში რაღაცის გამოშვება, გამიგეთ თქვენ ადამიანთან გაქვთ საქმე. ამიტომ ეს უნდა იყოს ყოველთვის ბალანსი, კარგი ბალანსი. იმიტომ რომ კერძოში უფრო მოქნილი და ინოვაციური ხშირად კარგად მოდის. სახელმწიფოში ჩვენ სერიოზული ბიუროკრატია გვაქვს ხოლმე, ხო? ამიტომ ეს ერთმანეთში კარგად უნდა შეჯერდეს, რომ ქვეყნის ამის საუკეთესო ბევრი მაგალითები არის და ახლა ახალი ველოსიპედი. ძალიან სასიამოვნო იქნება ამ თემაზე თქვენთან მომავალში საუბარი. აუცილებლად გთხოვთ მობრძანებას ამ თემით. ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით და იყავით ჩვენი სტუმარი. კარგად გრძანდებოდეთ მშვიდობებით. ჩვენ კი ჩვენს ანალიტიკოსებთან ერთად გავაგზავნებთ მსჯელობათ ამერიკაში მიმდინარე პროცესებზე და გველოდეთ. ზუსტად რამდენიმე წამში ვიქნებით თქვენთან ერთად.
ბრუნდებით ეთერში სანდრო ცაგარელი შემოგვიერთება. სანდრო, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. შენ მუშაობდი ამ თემაზე. გულისხმობ ამერიკაში მიმდინარე პროცესებს. პრინციპში ყველასათვის ცნობილია და ცხადია იმ ახალი ამბების თვალსაზრისით თუ რა ხდება, რა პროცესი მიმდინარეობს, ასე ვთქვათ. მოდი, მთავარი ელემენტი ალბათ რაზეც უნდა ვისაუბროთ არის რატომ ხდება ეს ყველაფერი? ანუ რა არის ის ძირითადი მიზეზი, რის გამოც საზოგადოების ასეთი მწვავე რეაქცია გამოიწვია, თქვათ, პოლიციელის მხრიდან ამგვარ ბრუტალურ მოქმედებამ. ცხად გასაგებია მათი აღშფოთება, მაგრამ რა არის მაინც საბოლოო ჯამში მიზეზები, როგორც სოციოლოგიური ქცევის მიზეზები, ასე ვთქვათ. კი, მოკლედ შევეხები თვითონ ფაქტს, რაც მოხდა, ესე იგი ჯორჯ ფლოიდმა, მინისოტის მცხოვრებმა გადაწყვიტა შეეძინა ერთი კოლოფი სიგარეტი და როგორც აღმოჩნდა მაღაზიაში, სავარაუდოდ მისი ბანკნოტი იყო ყალბი, $20-იანი, შესაბამისად გამოიძახა მაღაზიამ პოლიცია და ეს ადამიანი დააკავეს. დაკავება აღმოჩნდა საკმაოდ ბრუტალური მეთოდებით და ამის კადრები უკვე შიდა პერიმეტრის კადრების დღეს გავრცელდა, სადაც არანაირი წინააღმდეგობას ჯორჯ ფლოიდი არ უწევს პოლიციელებს, მაგრამ პოლიცია საკმაოდ აგრესიულად მას აკავებს. საქმე ის არის, რომ ადამიანი, რომელიც არის მთავარი ბრალდებული, დერეკ ჩოვინი, ადრეც იყო შემჩნეული აგრესიულ ქმედებებში და მის მიმართ იყო მიახლოებით 19 საჩივარი დაწერილი. ასევე 2008 წელს სამსახურებრივი უფლებამოვალეობის შესრულების დროს მას ადამიანი წავდა მოკლული, მაშინ სასამართლომ ის გაამართლა. მე ვფიქრობ, რომ მთლიანობაში ეს მოვლენა რითით განასხვავებს სხვა მსგავსი შემთხვევებისგან, რომელზეც ვისაუბრებთ, რომ სამწუხაროდ აფრო-ამერიკელების მიმართ ასეთი ქცევები უფრო მეტი არის ვიდრე თეთრების მიმართ პროცენტულად. მე ვფიქრობ, განსხვავება არის იმ ეფექტში, რომელიც ჰქონდა აი გამლელი ადამიანის მიერ გადაღებულ კადრებს. ანუ ის არის გვთავაზობს უწყვეტ შემთხვევას, როცა პოლიციელი ფაქტიურად კლავს ადამიანს პირდაპირ ეთერში, როცა ფლოიდი ეხვეწება მას, რომ ის მას სუნთქვა აღარ შეუძლია და გაუშვას. თუმცა ანუ რეალურად გამომწვე ერთ-ერთი სერიოზული მე ვფიქრობ, რომ აი გამომწვევებელი საზოგადოებრივი რეაქციის იყო ხილვა პროცესი. ზუსტად, იმიტომ რომ ეხლა ჩვენთვისაც და მით უმეტეს ამერიკულ საზოგადოებაში ეს ფაქტი არის კარგად ცნობილი, რომ აფრო-ამერიკელების მიმართ პოლიცია უფრო მეტად აგრესიულია, მაგრამ აი მიახლოებით არ ვიცი რამდენად ეთიკურია, მაგრამ მე მგონი ადეკვატური შედარება არის, რომ მიახლოებით ის ეფექტი ჰქონდა, რაც ციხის კადრებს რამდენიმე წლის წინ საქართველოში, როცა ბევრმა ვიცოდით ამ ფაქტების შესახებ, მაგრამ ხილვამ უფრო მეტი ეფექტი მოახდინა. სანდრო, რამდენად შეიძლება ვისაუბროთ აი ამ ეგრეთ წოდებული ქვეყნის დაკეტვით, კოვიდიდან გამოწვეული შედეგების, თქვათ, ფსიქოლოგიური წნეხის, ეს იქნება ეკონომიკური ეფექტი, სოციალური ეფექტის გავლენაზე, რამდენად საუბრობენ დღევანდელ დღეს აი ამ რეაქციაში, ამ საპროტესტო მოძრაობაში, რა წვლილი შეიძლება ამას მიუძღოდეს? არსებობს მოსაზრება, რომ ის ადამიანები, რომლებიც ეხლა უახლოესი დღეების განმავლობაში მონაწილეობენ აქციებში და მით უმეტეს ისინი, ვინც გამოირჩევიან აგრესიული ქმედებებით, მათ შორის მაღაზიების გატანით და ასე შემდეგ, არიან ზუსტად ის ადამიანები, რომლებიც ყველაზე მეტად დაზიანდნენ კორონავირუსით. ჯერჯერობით ზუსტ ფაქტებზე საუბარი ძალიან ძნელია, იმიტომ რომ არანაირი კვლევა არ მიმდინარეობს, მაგრამ ადგილობრივი დამკვირვებლები ზუსტად ასახავენ, რომ ეს ადამიანები მით უმეტეს ახალგაზრდები არიან, ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ამ კორონავირუსის და მე მინდა რომ აი რამდენიმე სტატისტიკური ფაქტი წავიკითხო, რომელიც მე ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება იმ ახსნისთვის, რატომ მონაწილეობენ ეს ადამიანები, შესაძლოა რატომ მონაწილეობენ ეს ადამიანები და მით უმეტეს ასეთი გზებით ამ აქციებში. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაზე დიდი წილი დაღუპულების მოდის სწორედ აფრო-ამერიკელებზე. მაგალითად, თუ 100,000 ადამიანზე 27 არის თეთრი დაღუპული, 54 ან ორჯერ და მეტჯერ მეტი აფრო-ამერიკელი. ასევე მხოლოდ აფრო-ამერიკელები არიან ის ჯგუფი, რომელთა დაღუპულთა პროცენტული წილი აღემატება მათ წილს მოსახლეობაში. ანუ თუ შტატში არის მათი წილი 20%, მაგალითად, დაღუპულებში 40%-ია აფრო-ამერიკელი. კორონავირუსით გულისხმობ, ცხადია. ასევე ინფიცირებულებში მათი წვლილი როგორც ფედერალურ მასშტაბზე, ისე ყველა შტატში არის ყველაზე მაღალი. ეს შეიძლება ვიღაცამ სოციალური სტატუსი გარკვეული თვალსაზრისით მოქმედებდა ინფიცირებაზე, ხო? ეს არის რაღაც გენეტიკური მოვლენა ან სხვა ბიოლოგიური ფაქტორებიდან გამოწვეული, ხო? მაგრამ ერთი ფაქტი, რომელიც ამის საწინააღმდეგოდ მეტყველებს, ის არის, რომ ჰოსპიტალიზირებულ ადამიანებში 2.5-ჯერ ნაკლები იყო აფრო-ამერიკელები. ანუ ისინი, ვინც
განაცხადს აკეთებდნენ, რომ მათ ჭირდებოდა ჰოსპიტალიზაცია და დაუდგინათ, რომ მათი მდგომარეობა იყო მძიმე, 2.5-ჯერ ნაკლები მოხდა აფროამერიკელი, ვიდრე თეთრი. ეს კი ყველაფერი გამოწვეულია იქიდან, რომ ის, ჯანმრთელობაზე ხელმისაწვდომობა ამერიკაში მით უმეტეს პირდაპირ დაკავშირებულია შემოსავალთან. და აფროამერიკელთა მხოლოდ 55%-ს აქვს დაზღვევა. ეს არის ყველაზე მცირე ჯგუფი დიდ რასობრივ ერთეულებში, რომელსაც აქვს ხელმისაწვდომობა დაზღვევის მიმართ. ასევე უკვე რაც შეგვიძლია როგორც ფაქტი ვთქვათ, ის არის, რომ ყოველმა მე-6 აფროამერიკელმა დაკარგა სამსახური ან მთლიანად, ან ამ თვეების განმავლობაში დაკარგა შემოსავალი. შეიძლება ის ფორმალურად კიდე არის სამსახურში გაფორმებული, მაგრამ შემოსავალი აღარ აუღია. ცხადია, რომ ამ ფაქტორების გარეშე ვერ გამოვიხილავთ მათ შორის აი იმ მოვლენებს, თუნდაც იმ აგრესიულ ქმედებებს, რომელიც ამ დღეებში და დღესაც მიმდინარეობს ამერიკაში და შეიძლება რომ ეს არის პირდაპირ გამომწვევი მიზეზი მათი აგრესიის. ხო, ერთ-ერთი მთავარი ყოველ შემთხვევაში, ხო? სანდრო, რა შეიძლება საბოლოო ჯამში, რომ ვთქვათ, აქედან გამომდინარე, რა შეიძლება შეიცვალოს ამერიკულ ცხოვრებაში? არის თუ არა რამე გარკვეული მოლოდინები, რომ რამე ფუნდამენტური ცვლილება შეიძლება მოყვეს ამას ყველაფერს, თუ მხოლოდ გარკვეული, ვთქვათ, საპოლიციო კონტროლის შესუსტებაზე ან რაღაც, ვთქვათ, საპოლიციო ხერხების შემსუბუქებაზე ან რაღაც მსგავს კანონმდებლობაზეა საუბარი, თუ არის ფუნდამენტური ცვლილების შესაძლებლობა. იცით რა, ესე იგი, მე ყოველ შემთხვევაში რა შთაბეჭდილებას რჩება, ეს ფაქტი მაინც განსხვავდება სხვა წინა ფაქტებისგან, სხვა უბრალოდ გამოხმაურებები განსხვავდება, სხვა რეაქცია განსხვავდება, იმიტომ რომ პრაქტიკულად არ დარჩენილა არც ერთი ჯგუფი, რომელსაც ამაზე განცხადება არ გაეკეთებინოს. აი, შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარად უხერხულიც არის მცნობადი ადამიანების მხრიდან, რომ ამაზე არ გააკეთონ თავისი რეაქცია, უარყოფითი შეფასებები. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ლეგიტიმაცია, რომელიც მიენიჭა ამ საკითხს, ამ მთლიანობაში, ამ პოლიციის ძალადობას და ასევე სეგრეგაციას რასობრივს უფრო სხვა კუთხით გვანახებს. აი, თუ თავს არ შეგეწყენთ, კიდე 1-2 სტატისტიკურ ფაქტს მოგიყვანთ, თუ შეიძლება. მაგალითად, 1%-ით განსხვავდება უკანონო ნარკოტიკების მოხმარებაში თეთრები და შავკანიანები. აფროამერიკელები, მაგრამ 3-ჯერ მეტი არის დაკავებული აფროამერიკელი, ვიდრე თეთრკანიანი. რაც პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ სტერეოტიპული არის, ანუ რასობრივად სტერეოტიპული არის პოლიცია იმ დამოკიდებულებებში, რომელიც აქვთ ხოლმე აფროამერიკელების მიმართ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს სიტუაცია, რომელიც დაიხატა ამ უკანასკენ დღეებში, შეიძლება დღეს არ მოგცეს და ხვალ და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ასეც იქნება. ეხლა არ მოველოდ არ ველი, რომ დღეს ან ხვალ ეს საკითხი გადაწყდება, ან რაღაცა რეალურ ხელშესახებ რეფორმას ჩაატარებენ, მაგრამ შეიძლება ზეგან-მაზეგ ის ცვლილება, რომელიც დიდი იმედი მაქვს, რომ ამ სეგრეგაციის მხრივ, კულტურული სეგრეგაციის მხრივ აღმოიფხვრება ამერიკაში ცვლილებები განხორციელება, შეიძლება ვთქვათ, რომ აი დღეს იწყება ამერიკაში და აი საფუძველი სწორედ აი ამ დღეებში ჩაეყარა. კი ბატონო, მადლობა სანდრო, ჩვენ გადავინაცვლებთ მათესთან, მათე გაბიცინაშვილი ჩვენთან ერთად, მათეს აღმშვიდობის. გუშინ 1 ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს გამოქვეყნდა UNICEF-ის განცხადება კვლევასთან დაკავშირებით, სადაც მოცემულია გარკვეული ინფორმაცია ბავშვთა მდგომარეობაზე ამ COVID-ის პროცესში, თუმცა ვიდრე ამ კვლევას და ამ განცხადებას შევეხებოდეთ, ზოგადად რაზე შეიძლება გაკეთდეს აქცენტი, რა ტიპის პრობლემები, სოციალურ სფეროში არსებული პრობლემები შეიძლება წარმოჩინდა, წინ წამოიწია, ვთქვათ, პანდემიის პირობებში ჩვენს ქვეყანაში. ბუნებრივია, იმიტომ რომ არსებული, ასე ვთქვათ, სოციალური სისტემა და სოციალური, ასე ვთქვათ, დაცვა, რომელიც საქართველოში არ არის მთლად ეფექტური, ეს მას ჭირდება კიდევ განვითარება და ეს არსებული სიტუაცია კიდევ უფრო დაამძიმა ამ პანდემიით გამოწვეულმა კრიზისმა, რომელიც ერთი მხრივ ეს არის ბიოლოგიური კრიზისი, მეორე ჯანდაცვის სექტორის კრიზისი, მეორე მხრივ ეს არის, ვთქვათ, ეკონომიკური კრიზისი, შესაბამისად დამძიმდა მოსახლეობის სოციალური პირობები, მაგრამ ამ საერთო დამძიმების სურათში, რომელიც მარტო საქართველოში არ არის, ხო ეს გლობალური ფენომენი, მაგრამ განსაკუთრებით რადგან ჩვენ არ გვაქვს ძლიერი სოციალური დაცვის სისტემა, ჩვენ უფრო მოწყვლადები ვართ, ვიდრე თქვა განვითარებული ეკონომიკები დასავლეთში, ხო? მაგრამ ამ საერთო დამძიმების კონტექსტში ჩვენ საინტერესოა უნდა ვიკვლიოთ ამ შემთხვევაში ჩვენი ინტერესის ფოკუსი და UNICEF-ის ინტერესის ფოკუსი გახლავთ ყველაზე მოწყვლადი ჯგუფები ამ ჩვენი საზოგადოების სხვადასხვა ფენების და ეს არის განსაკუთრებით ბავშვები და მოზარდები და თქვა UNICEF-ი ხო, რაზე საუბრობს განცხადებაში ორ მიმართულებით დაკეთებს ფოკუსს, თქვა განსაკუთრებით ის ბავშვები, რომლებიც ყველაზე მოწყვლადები არიან, ყველაზე დიდ სიღარიბეში იმყოფებიან, რამდენად მიუწვდებათ მათ ხელი გარკვეულ სანიტარულ ძირითად საშუალებებზე და სანიტარულ ძირითად კვანძებზე და მეორე მიმართულებით რამდენად
არის მათი განათლების უფლება და მათი სოციალური უფლება, განათლება როგორც სოციალური უფლება, უზრუნველყოფილი და რამდენად არის დაცული მათი უწყვეტი განათლების მიღების პროცესი. და როგორ მონაცემები როგორი გვაქვს? ესე იგი ამ მიმართულებით როგორც იუნისები საუბრობს, ვთქვათ, მათ მიერ განხორციელებულ მულტისექტორალურ, ასე ვთქვათ, კლასტერულ კვლევებში, რომელიც ვთქვათ, ღრმა კვლევა არის, რომელიც ამ რომელსაც ისინი ვთქვათ, ამ განცხადებას ეყრდნობა, ეს განცხადება მათი ეყრდნობა, გარკვეულად სავალალო მდგომარეობა, მაგალითად, ერთი მიმართულებით არსებობს საქართველოში 29800 ბავშვი, რომელთაც არ მიუწვდებათ არანაირი, ასე ვთქვათ, არ აქვთ არანაირი ელემენტარული პირობები, ისეთი ძირითადი სანიტარული, ჰიგიენური, ასე ვთქვათ, საშუალებების, როგორც მათ საპნით ხელის დაბანა და მსგავსი, ასე ვთქვათ, ძირითადი საკვანძო სანიტარული ასე ვთქვათ საშუალებები. და მეორე მიმართულებით საქართველოში ჩვენ გვყავს 3 წლიდან 17 წლამდე ასაკობრივ კატეგორიაში 40500 ბავშვი და მოზარდი, რომელთაც მათ არ გააჩნიათ არც კომპიუტერი და არც ინტერნეტი, რაც თქვათ კიდევ ერთხელ კი მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა თქვათ განათლების სამინისტროს მხრიდან, ასევე ჩვენი ტელევიზიას აქტიურად არის ჩართული იმისთვის, რომ არ შეწყდეს თქვათ განათლების პროცესი, მიუხედავად ამისა, საქართველოში არსებული მდგომარეობა განსაკუთრებით ამ მოწყვლად კატეგორიაში, ყველაზე ღარიბ ფენაში, ტოვებს იმ არტოვებს საშუალებას, რომ ადამიანებს ჰქონდეს წვდომა ინტერნეტსა და ელექტრონულ საგანმანათლებლო ასე ვთქვათ საშუალებებს. მათე რა შეიძლება გაკეთდეს, რა უნდა იმოქმედოს ხელისუფლებამ იმისთვის, რომ ამ ტიპის სოციალური გამოწვევებს გასცეს ადეკვატური პასუხი, რა საკანონმდებლო ბაზა შეიძლება შეიცვალოს, რა სოციალური პროგრამები შეიძლება დაემატოს საჭიროებებიდან გამომდინარე. იმისაც რომ ეს ამ ტიპის გამოწვევები გადაიჭრას ეს გამოწვევა იმდენად ღრმაა და იმდენად პრობლემურია და იმდენად საზოგადოებრივია, რომ ეს არ არის მხოლოდ ამ ოჯახების თითოეულ ასე ვთქვათ სიღარიბეში ყოფილი ოჯახების ტრაგედია, არამედ საზოგადოების ტრაგედია და შესაბამისად პასუხისმგებლობა საზოგადოებრივი უნდა იყოს. შესაბამისად სახელმწიფო უნდა იყოს ის გარანტორი, რომელიც ვთქვათ მაქსიმალურად ჩაერევა და მოახდენს ინტერვენციას. და ამ მიმართულებით სწორად აღნიშნე, პირველ რიგში აუცილებელია საკანონმდებლო ბაზა, რომელზეც ასევე იუნისებიც საუბრობს. ეს აღნიშნავს, რომ მაგათ 2019 წელს ვთქვათ ასევე იუნისეფის და გაეროს ბავშვთა ფონდის აქტიური ჩართულობით და მათი მხარდაჭერით საქართველოს პარლამენტმა 2019 წლის სექტემბერში მიიღო ბავშვთა კოდექსი, რომელიც არის ერთი ქოლგა ჩარჩო, ასე ვთქვათ, კონცეფცია და აერთიანებს ყველა იმ კეთილდღეობის მიზანს, რომელიც უკავშირდება ბავშვებსა და მოზარდების სოციალური უფლებების რეალიზებას და ეს დოკუმენტი და ეს ჩარჩო მიზნები, რომელიც 2019 წლის სექტემბერში იქნა დამტკიცებული, ძალაში შედის წელს სექტემბრიდან და რომელიც გარკვეულწილად სავალდებულო მიზნებს, ასე ვთქვათ, და პასუხისმგებლობის აკისრებს არა მხოლოდ საჯარო ინსტიტუციებს და ყველა იმ ადმინისტრაციულ ორგანოს, რომელიც პასუხისმგებელია საზოგადოებაში სხვადასხვა მიმართულებით, ასევე კერძო პირებსა და კერძო სექტორსაც. თუმცა ერთი არის ეს თქვა საკანონმდებლო ბაზის მოდერნიზება, მაგრამ მეორე მხრივ აუცილებელი და მნიშვნელოვანია მისი აღსრულებაც, ხომ? შესაბამისად, თუ არ იქნა გარკვეული რესურსების ასე ვთქვათ მობილიზაცია და გარკვეული ასე ვთქვათ რესურსების და პოლიტიკების სტრუქტურიზაცია უზრუნველყოფილი, ამ მიზნების მიღწევა გართულდება ცხადია, ხო? ამიტომ ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელთაც უნდა დაინტერესდეს არა მხოლოდ ვთქვათ მედია, არა მხოლოდ გარკვეული ასე ვთქვათ კონკრეტული პასუხისმგებელი ასე ვთქვათ შესაბამისი სახელმწიფო ინსტიტუტები, ეს არის პოლიტიკური საკითხი პირველ რიგში და ჩემი აზრით პარლამენტმა და პოლიტიკურმა კლასმა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რათა პირველ რიგში ეს გახდეს მთავარი სამსჯელო საკითხი და მეორე რიგში დაიწყოს საუბარი იმაზე, თუ როგორ მოვახდინოთ მობილიზება რესურსების, რათა სწრაფად გადავჭრათ ეს პრობლემები, რამე თუ დღეს ჩემი აზრით და ალბათ დამეთანხმებით ყველა, რომ ეს არის საქართველოს ერთ-ერთი ნომერ პირველი სოციალური პრობლემა. ბავშვებს და მოზარდეს კონდეთ ელემენტარული პირობები იმისთვის, რომ მოვახდინოთ თავიანთი სოციალური უფლებების რეალიზება. დიდი მადლობა მათე, მადლობა მეგობრებო. ჩვენ ვასრულებთ ამით გადაცემას, მე თქვენ შეგხვდებით ხუთშაბათს საკონსტიტუციო ცვლილებების განხილველი კომისიის წევრებთან ერთად, რითიც დაიწყება ჩვენს ეთერში საერთო საჯარო განხილვები საკონსტიტუციო ცვლილებების, ხოლო თავისუფალი ხედვით შევხვდებით ერთმანეთს მომავალ სამშაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. გემშვიდობებით, ხალხმშვიდობის.